დავალი მყავს მაგარი ნამუხლი. ვინ? ჩვენ მაგის მერე ჩავ მაგათ რო. აბა ძმა, მიდი აბა ვინმე მთქვას? ვინმეს გაგიგია თუ ძმა ჯურიძე მყავს მაგარი ნამუტლიო? ვერ გაიგე. მაგარი ნამუტლი მყავს რესტორანში. როგორ ნამუტლი მყავს იცი? დედამისი გამოვარდა გარეთ და ჩემი შვილი მოკლესო იძახოდა და ბორჯომს ასხამდა. აი, ბებია გაჩუმდი. კაი, იმას ვიწერ რა ქვია. მაკარი ძის ქალო. ალა ის იტურფეს ერთიდან. გაბრიელ. თუ შეიძლება რომ შენც რო ითამაშო ESF-ის ნახევარფინალი. თუ არის საშუალება? აი, კუზი არის მთელი. საშუალება. ჭილა. ძალიან გთხოვ. ნუ იგონებ რაღაცებს, ძალიან გთხოვ. გამარჯობა, მივესალმე. გამარჯობა. გამარჯობა. გენც. ვის ვესაუბრები? ესე ტიპს ეხა დაამუღამეთ, რამდენი პარალელი აქვს და გადის აქ ჩავდივარ ძმა? გადის ერთად. ო, კურტი. კურტი კიდე წორე. მაგაში. რა ლამაზია თუშეთი. რა თუშური. ხა ესე. ყველაზე მეტად აქ ყაღანებთ. ჭედილა. ხო, არა. ჩვენი ასე. კი. თამაშ განმავლობაში აქ ხარ? რაში გავდივარ? არა. არა, კაცი. მეტი საქმე არ აქვს თქვენ გისმინოთ მთელი თამაშის განმავლობაში. რა ვიცი რა. ჩემ მტერმა გისმინოთ თქვენ მთელი თამაშის განმავლობაში. ლუკაში გოიმო. ორი წუთი ვერ გისმენთ და რა ჩვენო გოიმი ლუკას. არა. ა ლუკას მე ლიკა გავიგე და ა ლიკას რა. გადახტე ო, გადახტე ჩვენი მსხვერპლები. ვაიმე, როგორ არ მინდა. რა არ გინდა, გვინდა. ჭილა. არ მინდა კაცო, არ მე კეთილი ბიჭი ვარ. მე ცუდი არ მინდა. ბიჭო, ჭიღლა. ეკლესიური კაცი ვარ. რა გინდა? ჭიღლა. მე არ ვარ. ის რო გავაკეთოთ? ის რა, აი ის რა. ხუინა. აი ის რა. <laughs> ბიჭო, გოგო არის აქ, რაღაცა ძილობა, რა ამდენ ხან არ არის და გავიდა ხო? ხო არა, არ გასულა აქ არის. არა, აი მალე რა, სანამ ეგრევე რა გავიწე გავედი. ოპა, M4 დავვახტი პროჭით. გაგიჭირდებოდა. როგორი უხელხული სიტყვა თქვა ეხლა. გაგიჭირდება, რას გვაპარებ შენ ჩემა რა აი. მე ჭიღლა კი არ ვარ შენ. ჭიღლა კი იცი. თქვენ არ იცით ხო ჭიღლა რო გეიგა? მე გავიდა.